Sopulis ambulatoriobis shenobebi sakhmtsipos gadaetsema am saqitqtan dakavshirobit dres municipalitetis sakrebulos rigareshe sxdomaze imsjeles. Sakartvelos samedicino holdingi ambulatoriebs simbolur fasad ertlarat sheidzens saqitqs deputatema mkhari ertkhma dauchires. Როგორც მოიხსენება გურჯაანის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში იმყოფება სოფლის ამბულატორიები, სახელმწიფომ შექმნა სახელმწიფო ჰოლდინგი, რომელიც მთლიანი ქვეყნის მასშტაბით აიღებს მმართველობაში სოფლის ამბულატორიებს და მოხდება და მენეჯმენტება, ასე ვთქვათ. Აქედან გამომდინარე, ჩვენ დაუჭირეთ მხარი სოფლის ამბულატორიების გადაცემას ამ სახელმწიფო ჰოლდინგისთვის.